კარგად ასრულებდნენ ძალიან ცუდ კანონებს. Და ძალიან სწრაფად დაეცა. ხოლო ჩვენ ძალიან ცუდად ვასრულებთ ძალიან ცუდ კანონებს, რაც ფაქტიურად ხდის ჩვენს სიტუაციას უსასრულოს. А вот на заза. Это საქართველოს თემა ვერ არის, ისევე როგორც რუსეთში. კანონი შეიძლება იყოს უსასრულო, მაგრამ მუდმივად შეიძლება გვერდი აუარო მას. Ну კანონი არის ცალკე და ხო, რა თქმა უნდა, დღეს ეს როგორც ეს სიტუაცია, დღეს კანონი არის ხალხისთვის, მაგრამ არა ელიტისთვის. დიახ. თუმცა ჩვენ და რუსეთისგან განსხვავებით კონსტიტუციას ცვლიან. კი, ცვლიან. რა სიტყვით იმ ცვლილებებზე, რომლებიც შევა ძალიან მალე ძალაში? Просто мирებს მათ პარლამენტს. Ცით რა მე მართალი გითხარ ახლა ნამდვილად არც იურისტი ვარ, არც კონსტიტუციონალისტი, რაც ესეთი დილეტანტი ვარ სრულად მაქვს აკ. Ну, რაღაცებ წავიკითხე, რაღაცებ გადავათვალიერ, მაგრამ რაღაც ამტოვებს ესეთი შეგრძნება, რომ ესეთი შეგრძნება მაქვს, რომ ну კიდე შეიძლება, ну მერე რა. არის ეს ხელისუფლების შენარჩუნების მცდელობა? Ну, ალბათ, კი, რაღაცნაირად ალბათ არის, კი. იცით, უფრო მეცაც გეტყვით, ეს არის რაღაცა მცდელობა იმისა, რომ აი რადგანაც ჩვენთან ხო რომ პრინციპში მიმდინარეობს სტანდარტიზაციის პროცესი. დიახ. არა, აი წინა თექმებსაც ხალხალთ ეცოთ, მაგრამ დღეს პრესტიჟი დღეს ამერიკაში მწვანეა ჩვენ და ესე უნდა. ყველაფერში ესეა, ხო? ამიტომ, ну, ჩვენთან თვლიან, რომ ну, აი ორი პარტია ხო უნდა იყოს და რადგანაც არ გამოდის, მოდით იქნება ეს ორი აი პრემიერ-მინისტრი პრეზიდენტი იქნება ორი პარტია, როგორც თეთრი ეგვიპტე და წითელი ეგვიპტე. ანუ როგორც ივან გროზნის დროს იყო ზემშინა და ოპრიშნინა. ანუ თვითონ ხელოვნურად არის ჩაწერილი შიგნით, რომ ხელისუფლება რაღაცნაირად გაიყოს. ძალიან სასაცილო რაღაცაა. ხელოვნურია თქვენი აზრით? აბსოლუტურად, აბსოლუტურად. ვატნოზაზე მოდით ისე ოპოზიციურ სპექტს დაუბრუნდეთ. ძალიან ბევრია, მე წეღანაც თქვი, ოპოზიციური ძალა საქართველოში, რომლებიც არსებობენ. შეიძლება მათ ზოგჯერ ჭირდებათ მატარებლები, შეიძლება აჭირდებათ, მაგრამ ფაქტია ისინი არჩევნებში დიდ შედეგს მაინც და მაინც ვერ აღწევენ ხოლმე. უნდა დარჩნენ თქვენი აზრით ისინი პოლიტიკურ სარბიელზე? იცით რა არის, ახლა ეს პრინციპი მაგათ მათი გადასაწყვეტია, თვითონ და გააკეთონ არჩევანი. მე ესე მგონია, საერთოდ ანუ პოლიტიკა რა არის? პოლიტიკა არის ძალიან მარტივი რაღაცა, მტრისა და მოყვარეს განსხვავება. უნდა იცოდე ვინ არის მტერი, ვინ არის მოყვარე. ეს არის პოლიტიკა, მეტერაფერი. მაგრამ რომ ამბობენ რომ პოლიტიკაში მუდმივი მტრები და მუდმივი მეგობრები. აბსოლუტურად სწორია, მაგრამ ყოველ მოცემულ მომენტში უნდა იცოდე ვინ არის მტერი და ვინ არის მოყვარე. სხვათაშორის ასევე საგარეო პოლიტიკაშიც. თქვენი აზრით ეს პარტიები ვერ ერკვევიან ზუსტად მოცემულ მომენტში ვინ არის მათი მტერი და ვინ არის მათი მოყვარე და ამიტომ ვერ აღწევენ წარმატებას? ესეც არის, კი. ესეც არის. და რატომ ვერ ჩნდებიან თქვენი აზრით ახალი პოლიტიკური სახეები ქართულ პოლიტიკაში და ახალი პოლიტიკური ძალები? აი დღევანდელი პოლიტიკური პარტიაც ძველი სახეებით არის დაკომპლექტებული. იცით რა არის? რატომ ვერ გამოდიან ახლები სარბიელზე? მათ ვინ უშლის ხელს? ხელისუფლება უშლის, დანარჩენი ოპოზიციური სპექტრი უშლის? ჩემი აზრით ისეთ სიტუაციაში, რომელშიც არის საქართველო, დამარცხ საქართველოს ისეთ სიტუაციაში, სხვა ქვეყნებიც არსებობენ ესეთები, რომლებიც ამ სიტუაციაში არიან, ის რომ დაიბადოს პოლიტიკოსი, ამას ჭირდება. შეიძლება ცოტა გაგიკვირდეთ ახლა რასაც ვიტყვით, მაგრამ რაღაცა მორალური არჩევანი ჭირდება ამასაც. ისევ ამბობ, ახლა რობერ შუმანის მაგალითი ყველა არ მომეყვანეათ, ან ეს არის იმ პერიოდის ევროპაში, როცა ყველაფერი დაინგრა. საქართველოს გარკვეული აზრით მართლაც ყველაფერი დაინგრა. აი ესეთ დროს გამოდიან სწორედ მორალური პოლიტიკოსები, რომლებიც ახლა არჩანან. დადგება ეს დრო თქვენი აზრით? მომწიფდება მომენტი? არ ვიცი. შეიძლება ეს ისეთი რაღაცაა, როგორც აი მადლი ან საზოგადოებიდან უნდა გამოდეს ასე. შეიძლება აი სწორედ საჭიროა სწორედ ვიღაცა ჩაუღრმავდეს საკუთარ თავს, ისე როგორც რობერ შუმანი თავის დროზე. საზოგადოებიდან უნდა მოხდეს ასეთი ადამიანის? კი, რა თქმა უნდა, საზოგადოებიდან უნდა მოხდეს. რობერ შუმანი იყო ჩვეულებრივი ფრანგი. ბატონოზას თქვენი აზრით დღეს რა მდგომარეობაშია ქართული საზოგადოება? მე ესე ვიტყოდი, ქართული საზოგადოება, ახლა რო თქვა რომ კრიზისშია, ხო დაბჯერებთ, ხო? მე ესე ვიტყოდი, რომ არის ძალიან არ უნდა საკუთარი თავის დანახვა ქართულ საზოგადოებას, არ უნდა დაინახოს ის, რომ არ უნდა დაინახოს საკუთარი საოცარი ამპარტავნება, რომელიც იყო როგორც გამსახურებიას დროს, ასევე არის სააკაშვილის დროსაც. იმ დროინდელი ამპარტავნება იყო კულტურული ამპარტავნება, რომ ჩვენ ყველაზე აფხაზებზე და უსებზე ბევრად მაღლავდ გავართ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ვეფხისტყაოსანის ცივილიზაცია და ხალხი. ვეფხისტყაოსანი მართლაც ფანტასტიკური პოემა, ნამდვილად ერთ-ერთი საუკეთესო, რაც ამიგითხავს და შეიძლება ყველაზე საუკეთესოც, მაგრამ ის ერთი კაცის დაწერილია და დანარჩენები ამით რატო ამაყობენ ეს არ მესმის, ეს ერთი. და მეორე მომენტი, რომ
Am partaune băsăca și ulis perioadă, își are situații rom regiunului maștabit, ce un democrat ești ucura avort. Anu mașin culturul am partaune băi, e clar democratul am partaune, magram democratul am partaune băi, ce alegi să faci. Magram am partaune băi, am partaune băi. Ai storit mese vid codirom, ai să am partaune băi, arguazile și tau inahot ce ni n-am duinit gomare oba. Dar n-am duinit gomare oba, are să aleg zimi de sau la lu. Rugori, ratul s-a zristat, sunt zime de sau la lu. Economicistul s-a zristat, culturistul s-a zristat, da, politicistul s-a zristat, s-a gareu contextistul s-a zristat. Ai s-a gareu. S-a zristat, s-a zristat, mi se vid hot. Vodi s-a gareu Uțeliani, ai am ciuenii, tu copa dobi, uțeliani, crahi. Da, scoateșuri, s-a ecu, unde tu qua, romesari, zalian, cargi. Ministrat, nu varmă, ucresa, crtus, da, bogi, de bogovis, Mahatma Gandhi, am odat, haos, drose. Rom, meu vici, rom, rodsați ingliseli, pizavleno, ingliseli, normaluri, tu se zice, rusep, snagleba, de hebat, ingliseli, psehebat, ma gram, principi, tauri, e hultana, scuie, razikneva. Ingliseli, ara corumpirebul, ta culturul, cineunic, so, șefi, sunt absolut corumpirebul, culturul indoel, cineunic, eu, ma gram, am ucri de bulu, bisgare, și eu, ce ne vrea să vergă, vigept, vine avarții, n-am duleș. Da, mu gde bluba, saceru asurat Dimitru, da i nahu vi nahar sinam duleș. Da vi sunt da dres sakartveloshi realurat namdul da mu gde bluba. Aset zalas khedaot. Vicit ra zan karki shekitkhoa, ras uprom ekhla ugurab me situatsias, principshi aravis aronda da mu gde bluba. Me magsas chem megobrebi, me unebodnen tavis droze, ro chven ai NATO-shi ro shevalt, isini gvasstavlian qvelapers. Ai mtavari ekhla NATO-shi shevidet da mere ikneba archevnebis da qvelapers. Me megobneboda ert rames mashin ro Rugușii le vor nato și șegui fanon. Tu ce n-ar avea vart autonomie, uite, am ugit de veli subiecte, dar ceva n-ar avea vart. Aci tu ce n-am să arăt vart. Rugușii le vor paușui, ce gatrion, da, ragața gasalul. Bolus da bolus, politicul, ico politicul, subiecte, este nici nu se cum moți pulia de mie. Ismit? Da, mi-era suheda, uheda, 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 ragața, sunt mai națiile, au zis, ai America, măzguizam, NATO, Ruseti, ki, arăți Iran, albut Iran, ki, de vila, sau Rusia. Arăți, realul, zalim, bers, cu care agarunde, da, mugi de vila. Scoate și zalim, bers, arăți. Da, odes ne umdu, da, ai mai găsit. Nu mi-va di, zustat, am mai găsit. Zustat, vigața ze orientație, istoria, patroni, absolut, rad martal, zante, absolut, e sari problema, istoria. Tan, sașinele, am partam neva. Da, tan, ai baușuri, Tam o câte bule, bro, ai schoa, mare, e sertme, e infantilism, e schoa, ce râs de e infantilism. Rusul e orientația asta, da, sau urcă? Absolut, ura, drag, ma unde, im domnul, tu, șen, harmoții, pule, de meni, șen, gasa, zroș, ai magalita, dres, da, sau leti, gatscops, har, da, sau leti, tan. Hval, gatscops, ruseti, har, ruseti, tan, zec, cineti, gatscops. Scoate ce râs, cineti, dan, seriozul moment. Scoate ce râs, Mihail Sakashuma, ucom, mă uco, da, sa zoga de obesru, mi-a stalon cinuri. O, e scargia, am șetuia și splagia, tia, miram de limite, leu, gama, se vla pară, cu prucini. Ci nu reiese salarul are, că e brăgat cu bani, dar cine te-a dat căușire pe cei blagi ați îndaios. Văd nu zăzăit, când îți trebuie zâne trom, să te cuți să cartul să zgomot, dar văd că s-a împărtat vânia, mi trom da sau letistuiș aris democrației șucura. 80% și cartul. Regionistuiș. Da, regionistuiș. Da da sau letistuiș tualși. Da sau letistuiș tualși, trebuie să ne arătăm. 80% aris ocupirebuli. 80% ocupirebuli. Cartul îmi trebuie da, își cine urebia nașeve rusetiscan. Anu s-a tinăgând de cum îmi martule bine. Cine a zis? Ramdena dîtra șeizle bagat zel de suitare bada rugur șeizle bake din gamosla. Eșar este și cât cuva romulzet mă pasuche n-am două tare ma cât cei tăi șeleba usasrulut. Usasrulut e ca istoria și usasrulut răgaz cu tău de la magram. Zalean dîtra șeleba bagat zel de. Cargi didi madluba. Didi madluba. Cine este Mariu? Zaza șatirișuri dreșamit gemșidobebit xalat sadze își avșe ochtă biter tmaint nahoandis.